მე მაკალია ხოლმე როგორც რეგიონის ხელმძღვანელისგან მისი საუბარი პრობლემებთან დაკავშირებით. ვინ არის არც ვიცი, მელიქიძე ვიცი რომ ეპოის არის გამგებელი. არ ვიცი არა, ნაღდათ არ ვიცი. არაფერი მე არ ვიცი. სამწუხაროდ არ მაქვს ძალიან დიდი ინფორმაცია უბრალოდ. კი. ბესი კამირანაშვილი. ალბათ უფრო სოციალურ პრობლემებზე. მაგრამ მე ვიცი რომ საკმაოდ დადებითი, ანუ დადებითი შეფასება აქვს მას მოსახლეობისგან. მე ნაკლებად ვიცნობ მის საქმიანობას. თვითონპიროვნება არის ძალიან დადებითი, ძალიან ენერგიული ახალგაზრდა არის და ძალიან ბევრი საქმის კეთება უნდა ეს მის შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა, რაც შეუძლია გააკეთოს რწმუნებულს, წარმომადგენელს. და მეორე არის ის, რომ არის ძალიან ღია მოსახლეობასთან. არ ვიცი, მე ამ საქმეზე არა ვარ, შოსა ვარ. როგორ არ ვიცნობ. სახელი იცით ვინ არის? არა, სახელი არ ვიცი, მაგრამ ვიცნობ ისე. ჩვენი ქალაქი ძალიან კაი ქალაქია. მეგობრობა ის და შემიძლია ვთქვარო ძალიან კარგი გუბერნატორია. აგზის დაგება მის საქმე არ არის, არც ფასადების გაკეთება, არც კანალიზაციის მომზადება, არაფერი მისი მოვალეობა არ არის, შესაბამისად შესაფასებელიც არაფერია, თუ არ შევაფასებ პიროვნულად როგორ მოგწოს თუ არ მოგწოს მის ის. იცნობ თუ არა გუბერნატორს? არა. კი, ბესი კამირანაშვილი. და როგორი გუბერნატორი არ ყოლია ჩვენ? მანამდე იყო ის არ ვარგოდა ეს წაბი გადარვა. აკუტაძე, აკუტაძე. და რა გააკეთა თქვენ? კამირანაშვილი, რასაც იყვის აკეთებს ყველა. დადებითად შევაფასებდი. აი, კეთოთ ახლა ამზაფხულში ჩვენთან იყო სოფელში და ასფალტი დააგეს მთლიანად არა, მხოლოდ პროექტით მეორე მეტაპი შემდეგ ჩატარდება და ძალიან მომეწონა ჭკვიანი, გაესაუბრა მოსახლეობა, შეკვირდა ბევრ რაღაცას და მჯერა რომ ასრულებს.